სამოქალაქო განათლებისა და პედაგოგთა გადამზადების პროგრამის ფარგლებში ახალგაზრდული ფორუმი დღეს მეოთხე საჯარო სკოლის სააქტო დარბაზში გაიმართა. ფორუმში მონაწილეობას იღებდნენ სამოქალაქო განათლებისა და პედაგოგთა გადამზადების პროგრამაში ჩართული სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონის 85 პარტნიორი სკოლის სასკოლო სამოქალაქო კლუბის წევრები, სამოქალაქო განათლების პედაგოგები, რაიონების თვითმმართველობების, ბიზნესების, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და მედიის წარმომადგენლები. ფორუმის მიზანია მოსწავლეთა აქტიური მონაწილეობით თემის ადგილობრივი საჭიროებების კვლევა, პრობლემის გადაჭრის გზების ზიება, რეკომენდაციების შემუშავება და პრობლემის მოგვარებაზე მუშაობა გადაწყვეტილების მიმღებ პირებთან თანამშრომლობით. სამოქალაქო განათლებისა და პედაგოგთა გადამზადების პროგრამის ფარგლებში დღეს სამეგრელო ზემო სვანეთის მასშტაბით გვაქვს ახალგაზრდული ფორუმი, რომელშიც მონაწილეობს სამეგრელო ზემო სვანეთის პარტნიორი 85 საჯარო სკოლის წარმომადგენლები, სამოქალაქო განათლების პედაგოგები და მოსწავლეები, სამოქალაქო კლუბის წევრები. მათ გამოიმუშავეს, ესე ვთქვათ, მათთვის საინტერესო პრობლემები, საჭირბოროტო პრობლემები, დაიყვნენ 10 ჯგუფად და იმუშავეს ჯგუფებში, გამოავლინეს უპირატესი პრობლემა. უპირველესია თვითმმართველობის განვითარება, ხოლო თუ ამ თვითმმართველობის განვითარებაში ახალგაზრდები რაც შეიძლება მეტად მიიღებენ მონაწილეობას, ეს გარანტია იმისა, რომ ჩვენ აუცილებლად ცივილიზებული ქვეყანა ჩამოყალიბდებით. ფორუმზე შემუშავებული პროექტების განხორციელებისთვის შეიქმნა საინიციატივო ჯგუფები, მოძიებული იქნა რესურსები და მოხდა მათი მობილიზება. დაიგეგმა პროექტების განხორციელება დადგენილი საჭიროებების გადასაჭრელად. ამ პროექტით, ესე ვთქვათ, ბავშვები საკუთარ ნიჭს, საკუთარ შესაძლებლობას ავლენენ და ხდება მეტი სამოქალაქო საზოგადოების მეტად ინფორმირებულობა და ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია აქტიური საზოგადოების შექმნისათვის. იმედს ვიქონიებ, რომ მსგავსი პროექტი კიდევ განხორციელდება. ფორუმის მიზანია მოსწავლეების მიერ დანახული პრობლემების, თავის სკოლაში, დაბაში, ქალაქში დანახული პრობლემების მიტანა გადაწყვეტილების მიღება პირებთან. ეს არის საკრებულო, ეს არის მუნიციპალიტეტები, ეს არის მედია, ეს არის ბიზნესი. ისინი გვთავაზობენ, რომ ჩვენ დავინახეთ ეს, ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ხელით გავაკეთოთ ეს, მაგრამ გვჭირდება თქვენი დახმარება. ფორუმი სამოქალაქო განათლებისა და პედაგოგთა გადამზადების პროგრამის ფარგლებშია ორგანიზებული, რომელსაც ამერიკული ორგანიზაცია PH International-ი ახორციელებს USAID-ის დაფინანსებით და საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მხარდაჭერით. პროგრამა სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონში ასოციაცია ათინათის მიერ ხორციელდება.